მაგისალმა ბით გაგათი ვიზა. ვიქტორიას სეკრეტის ანგელოზობის სურეთების თვალიერებისას ყოველს გონია, რომ ანგელოზები ნამდვილად არსებობენ. იმდენად სრულყოფილები ჩანან მოდელები სარეკლამო კამპანიებში, თუმცა ალბათ ხვდებით, რადგას იდეალური გოგონების უკან მთელი ჯგუფი, რომელიც მდე და შემდეგ პროცესზე მუდმივად მუშაობს. მაშასე, როუზი ჰანტინგტონი. დღეს როზი ნამდვილი თოჯინაა. ქერა თმა, დიდი ტუჩები, პატარა ცხვირი. მაგრამ სიმართლე იმაში მდგომარეობს, რომ ამით ბუნებამ კი არა, პლასტიკურმა ქირურგიამ დააჯილდოვა. შეადარეთ ერთმანეთს მისი ძველი ფოტოსურათები. ცხვირი ბევრად მოცულობითი რომ ჰქონდა, ადვილი შესამჩნევია. კენდი სვენპოლი იყო საკმაოდ საყვარელი გოგონა რბილი სახის ნაკვთებით, რომელიც არაფრით განსხვავდებოდა სხვებისგან. გახდა საბედისწერო ლამაზმანი მომნუსხავი მზერით, სწორი მაკიაჟი და ოდნავ ქირურგიული ჩარევებით ასეთი შედეგის მიღება შესაძლებელია. კენდელ ჯენერი სასაცილო და მორცხვი გოგონას ადგილას მივიღეთ თავდაჯერებული მოდელი. კენდელმა სახის კონტური შეიცვალა, ტუჩის მოცულობა გაიზარდა, მოირგო პატარა ცხვირი და შეცვალა მაკიაჟი რადიკალურად. ადრიანა ლიმა მომნუსხავი მწვანე მოცისფრო თვალები, აკურატული სახის ოვალი და ბავშვური ლოყები დაიტოვა, თუმცა დანარჩენი ყველაფერი დროის და ქირურგიული ჩარევის ამბავი აღმოჩნდა. ბელა ჰადიდი ჩვენი ფავორიტი მეტამორფოზა. აი რას ნიშნავს ყველაფერი შეცვალა და გახდა ლამაზი სუპერმოდელი. ბელოს მაგალითზე შეიძლება ითქვას, რომ ერთი ჩვეულებრივი გოგონა თანამედროვე სტანდარტების ლამაზმანად იქცა. შეცვალა სახის კონტური, ჩაიტარა უამრავი პროცედურა, მოიშორა კეხი და დაიპატარავა ცხვირი. შეიცვალა თვალის ფორმა, კატის მზერით, ტუჩები ფილერით შეივსო, ღაწვები დაითხელა იმისათვის, რომ ჩაცვანილი ლოყები გამოსჩენოდა. მართალია, დიდი რიგია ჩამოთვლისას, თუმცა ახლა ნამდვილად იდეალურად გამოიყურება. მირანდა კერი ცხვირის სწორი შეცვლით მთელი სახის ვიზუალი შეიცვალა. ბუნებრიობის შესანარჩუნებლად კი მოდელმა დაიტავა ბავშვური ორმოები ლოყებზე. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ გოგათივი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. დალაიქეთ და გააზიარეთ. Thank you.